გამარჯობა. დღევანდელი ეპიზოდი ახალ ჭკვიან საათებს, ეფუც სერიას 9 და ულტრა 2-ს ეძღვნება. ეს საათები ბრენდმა პრეზენტაციაზე 12 სექტემბერს წარადგინა და მათი ალტაში შეძენა უკვე შეგიძლიათ. დღეს ამ საათების მთავარი ფუნქციები და განახლებები უნდა გაგაცნოთ. მართალია, ვოჩ 9 და ულტრა 2-ს ვიზუალურად წინამორბედებთან საკმაოდ დიდი მსგავსება აქვს, თუმცა მნიშვნელოვანი განახლებები მაინც აღინიშნება. ყველაზე დიდი განახლება ორივე მოდელის შემთხვევაში ეკრანის გაზრდილი სიკაშკაშე და ახალი S9 ჩიპია. განსაკუთრებულია ულტრა მოდელი, რომელსაც წარმოუდგენელ ბუნებრივ პირობებში შეუძლია მუშაობა. მოდით უფრო ახლოს გავიცნოთ ისინი. ჯერ Apple-ის სერია 9-ით დავიწყოთ. უფრო ძლიერი პროცესორი, ნათელი ეკრანი და ეკრანზე შეხების გარეშე მუშაობის ფუნქცია და მეტი კომფორტიც. სწორედ ეს არის ის, რითიც Apple-ის ეს ახალი სერია გამოირჩევა. ეს მოდელი ასევე იმითაცაა განსაკუთრებული, რომ ეკოლოგიურად სუფთა მასალითაა დამზადებული. ზომებს რაც შეეხება, სურვილისამებრ 41 ან 45 მმ-იანი მოდელები შერჩევა შეგიძლიათ. ეკრანის დიაგონალი იგივე დარჩა. მთავარი ვიზუალური განახლება კი ახალი ვარდისფერი ვერსია, რომელიც იდეალურია ქალბატონებისთვის, რომლებსაც ნაზი, დახვეწილი და თან ეფექტური დიზაინის საათები მოსწონთ. ეს იდეალური საჩუქარი იქნება მათთვის. მისი სამაჯური რბილია და მუდმივად ხელზე გაკეთებით არანაირ დისკომფორტს არ შეგიქმნით. როგორც აღვნიშნეთ, ვეჩ9-ს ახალი S9 პროცესორი აქვს და ის 30%-ით უფრო სწრაფია, ვიდრე წინა სერია. ასევე გაურმოგდა შიდა მეხსიერება და 64 გიგაბაიტია. OLED ტიპის ეკრანის სიკაშკაშე კი უკვე 2000 ნიტია, რაც ორჯერ მეტია ვიდრე წინა თაობაში. ეს გვეხმარება, რომ გარეთ მზიან ამინდშიც კი გამოსახულება მკაფიოდ დავინახოთ. ამასთან ის სიკაშკაშის დონეს ავტომატურად ცვლის იმის მიხედვით, თუ როგორ გარემოში იმყოფებით, რაც საათის ენერგიას ზოგავს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განახლება, რომლითაც ეს სერია გამოირჩევა, ისაა, რომ საათს იყენებთ მაშინაც კი, როდესაც ხელი დაკავებული გაქვთ და ეკრანთან შეხება არ შეგიძლიათ. უბრალოდ თითები უნდა დაატკაცნოთ და ამ მარტივი მოძრაობით თქვენ აკონტროლებთ აპის ძირითად ღილაკს. შეგიძლიათ უპასუხოთ ზარებს, მართოთ ტაიმერი თუ მაღოთ ზარამი, ჩართოთ ან გამართოთ მუსიკა, მხოლოდ არ დაგავიწყდეთ ხელის ოდნავ მაღლა აწევა და ეს საათი ფიტნესისა და ცხოვრების ჯანსაღი წესის მოყვარულების საუკეთესო მეგობარიცაა. ის თქვენთან ერთად იზრუნებს თქვენს ფიზიკურ თუ მენტალურ ჯანმრთელობაზე. ეს საათი ნამდვილი მაჯის კარდიოგრამაა. შეგიძლიათ კითხოთ მას, როგორია თქვენი ბიბის რიტმი და ის აუცილებლად გიპასუხებთ. ასევე მას თქვენ სისხლში ჟანგბადის რაოდენობის გაზომვაც შეუძლია. თუ ძილის რეჟიმზე ზრუნავთ, ვეჩ9 სერია ამ საკითხში საგეხმარებათ, ის იმასაც კი გეტყვით ძილის თითოეულ ფაზაში რამდენი დრო გაატარეთ. მედიკოსთან ერთად ეს საათი ფსიქოლოგიცაა და ემოციების გაანალიზებაშიც გეხმარებათ. ჩაწერეთ თქვენი ემოციები Mindfulness App-ში, შეარჩიეთ შესაბამისი ვიზუალი იმის მიხედვით, თუ როგორ განწყობაზე ხართ და ადევნეთ ცვლილებებს თვალი ციფერბლატზე. რაღა თქმა უნდა, კვლავ გვაქვს წყალგამძლე კორპუსი და GPS-ის ფუნქცია, რომელიც ნებისმიერ ადგილას ნავიგაციაში დაგეხმარებათ. არ უნდა გამოგხსნას არც ელემენტი, რომელიც აქტიური ან საშუალო მოხმარების ფონზე 18 საათამდე ძლებს, ხოლო ენერგოდაზოგვის რეჟიმზე მუშაობის დროს 36 საათამდე, როგორც Apple-ი იუწყება. რა შეეხება ultra 2 მოდელს, ის გადამუშავებული ტიტანითაა შექმნილი და ძალიან გამძლე კორპუსი აქვს. Watch-9-ისგან განსხვავებით შედარებით დიდია. 59 მმ-იანია, უფრო აკადემიური ვიზუალისაა და იმ ადამიანებს შეყვარებს თავს, ვისაც ექსტრემი უყვარს, რადგან ის თითქმის ნებისმიერ ბუნებრივ პირობებში მუშაობს. აქვს ძალიან მგრძნობიარე სენსორები, იდეალურად ზომავს ტემპერატურას, გულისცემას, სისხლში ჟანგბადის დონეს და იდეალურია ნავიგაციისთვის, რადგან მას მოწინავე GPS ტექნოლოგიები გააჩნია. საათი გამოირჩევა იმითაც, რომ ზღვის დონიდან 9000 მეტრს სიმაღლემდე შეუძლია მუშაობა და წყალში 100 მეტრ სიღრმეზეც კი არ გღალატობთ. საათი აკმაყოფილებს შეერთებული შტატების სამხედრო სტანდარტებს, მოკლედ, იდეალურია სპორტსმენებისა და ექსტრემის მოყვარულებისთვის, როგორც უკვე გითხარით. ultra 2-ს ეკრანის სიკაშკაშე 2000-დან 3000 ნიტამდე გაიზარდა, რითიც ის აბსოლუტურად ყველა smart-საათს აღემატება. რაც შეეხება ამ საათის ელემენტს, იმის მიხედვით თუ რომელ რეჟიმს იყენებთ, ის 36-დან 72 საათამდე ძლებს,
როგორც ამას ეფლი იუწყება. Ultra 2-ც ახალ S9 პროცესორზე მუშაობს და ძალიან სწრაფია, აქაც შიდა მეხსიერება 64 გიგაბაიტი გახდა. კიდევ ერთი საერთო ფუნქცია ისაა, რომ ცალი ხელით მოქმედება ამ საათის მფლობელებსაც შეუძლიათ, თუმცა ეს გასაკვირი არ არის, რადგან ფლაგმანი მოდელია. Კიდევ ერთი ფუნქცია, რომლის გამოც ეს ორივე საათი მე ძალიან მომწონს, არის ის, რომ მათი მფლობელები აღარასდროს დაკარგავენ დროს მობილურის ძებნაში. Კითხეთ საათს, სად არის თქვენი iPhone-ი და ის გეტყვით, რამდენად ახლოს ხართ მასთან. ასევე არ უნდა დაგავიწყდეთ არც ის, რომ Ultra 2 შეუძლია cloud-თან ინფორმაციის გაგზავნის გარეშე და გაკავშიროთ ხმოვან ასისტენტთან, რაც საათის მოხმარებას კიდევ უფრო ამარტივებს. ფიქრობ, დღეს ის საათები გაგაცანით, რომლებიც საათებზე ბევრად მეტია. Watch 9 სერია ნებისმიერი გემოვნების ადამიანისთვის იდეალური აქსესუარია, ხოლო Ultra 2 გამორჩევა გასაოცარი გამძლეობითა და შესაძლებლობებით, რაც იდეალურია ექსტრიმის მოყვარულებისთვის. და კიდევ უფრო მეტი დეტალი, ხელმისაწვდომი ფერები და ფასები, თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, ტრადიციულად ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს უნდა ეწვიოთ. მე კი შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით, ნახვამდის.